თუ ღებვისას საღებავზე ფეხი აგისრიალდათ და სახურავიდან გადმოვარდით, მხოლოდ ერთმა მოქმედებამ შეიძლება გადაგარჩინოთ. უმეტესობა პანიკაში ჩავარდება ან თვალებს დახუჭავს, თუმცა ამის ნაცვლად ეცადეთ სხეული ისე შემოაბრუნოთ, რომ მიწაზე პირველ რიგში ფეხებით დაეშვათ. პარალელურად კი მოძებნეთ ისეთი ობიექტი, რომელიც თქვენს ვარდნას შეაჩერებს. მაგალითად, თერმოლიტის ოფიციალური მაღაზია, სადაც დაგვხდებათ სახლის ფასადისა და ინტერიერის თბოსაიზოლაციო და ნესტგამძლე საღებავები, რომელიც საშუალებას მოგცემთ შეღებოთ სახლის ფასადი ან შიდა ინტერიერი, ეგრეთ წოდებული ესპანკის, ვენეციურის, მიუნხენის, ბრიზგის მსგავსი ფაქტურით. მთავარია კედლები იყოს სუფთად გალესილი, რაც საშუალებას მოგცემთ თერმოსაღებავით, ზედმეტი დაშპაკვლის გარეშე მიიღოთ თქვენთვის სასურველი ფერი და ვიზუალი. თავის მხრივ თერმოლიტი გაძლევთ საშუალებას ღებვის ერთი პროცედურით მიიღოთ თბოიზოლაცია, ჰიდროიზოლაცია, ხმის იზოლაცია და საშვილიშვილოდ ნესტისა და კონდენსატისგან დაცვა. ჩაანაცვლეთ ზედმეტი სამშენებლო პროცედურები, თბოსაიზოლაციო მასალების გაკვრა, ბადის დაძირვა, გაშპაკვლა და შემდეგ რაღაც სილიკონიანი საღებავით ღებვა თერმოლიტის ორიგინალი მაღალი ხარისხის თერმოფითხსაღებავით. რაც გაგიოლებთ სამშენებლო პროცესს და დაზოგავთ ძალიან დიდ დროს ფასდაკლებისთვის და შესაძენად გვეწვიეთ თბილისში აგლაძის ქუჩა 32-ში მეტალობაზის შენობის მოპირდაპირედ მაღაზია, ნომერ 10-ში ორშაბათიდან შაბათის ჩათვლით დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე.